დაფარული თვალთვალისა და უკანონო მიყურადების წინააღმდეგ დაწყებული კამპანია ეს შენ გეხება გრძელდება. დღეიდან მის ფარგლებში გადაწყდა, რომ კამპანიის მონაწილეები ყოველ პარასკევს 13-დან 14 საათამდე მობილურ ტელეფონებს გათიშავენ. ერთი საათი უკანონო მოსმენების გარეშე, ასე განმარტავენ ორგანიზატორები კამპანიის არსს და მოქალაქეებს ფარული მიყურადების წინააღმდეგ მიმართულ ღონისძიებებში ჩართვისაკენ მოუწოდებენ. შეგახსენებთ, რომ კამპანია ეს შენ გეხებას ფარგლებში აქციები სხვადასხვა ქალაქში იმართება. დღევანდელი თავშეყრის ადგილად კი ორგანიზატორებმა დედაქალაქი აირჩიეს, რათა ხელისუფლებას კიდევ ერთხელ მოუწოდონ უკანონო მიყურადებას ბოლო მოუღონ და პარლამენტში მესამე სექტორის მიერ ინიცირებული კანონპროექტის განხილვა დაიწყონ, რომელიც სამართალდამცავი უწყებების მიერ ფარულად განხორციელებულ მიყურადღებას კანონის ჩარჩოებში მოაქცევს და მოქალაქეების პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას მეტად დაიცავს. კამპანია ეს შენ გეხება ისევ გვისმენენ გრძელდება და დღევანდელი აქციის მიზანი არის ყოველ პარასკევს ერთი საათით გამოვართოთ მობილური ტელეფონები და ერთი საათი უკანონო მოსმენების გარეშე მანამ სანამ საქართველოს პარლამენტი არ მიიღებს კანონს, რომელიც ეხება ფარულ მიყურადებას და ფარულ თვალთვალს. შემოგვიერთით გთხოვთ ყველა ყოველ პარასკევს 13-დან 14 საათამდე გავთიშოთ მობილური ტელეფონები.